გიჭედავს კომპიუტერი. ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ რატო გიჭედავს კომპიუტერი, არის ტასკბარში არსებული Windows-ის ანტივირუსი. ანტივირუსი არის გაშვებული სისტემურად და ასკანერებს ფაილებს, ანუ ამოწმებს რაიმე ვირუსი ხომ არ არსებობს. ეს მუშაობს 24 საათი და 24 საათი ასკანერებს და ამოწმებს. ჩვენ შეგვიძლია ამის გათიშვაც, მაგრამ რა თქმა უნდა არ გავთიშავთ, იმიტომ რომ ანტივირუსია და არ ვართ დაზღვეულები რაიმე ვირუსისგან, ამიტომ ჩვენ უბრალოდ ამას გადავავადებთ, ანუ დღის რაღაც მონაკვეთში გადავწევთ ამ ანტივირუსის მუშაობის პერიოდს და როდესაც თქვენ დაასრულებთ თამაშს ან რაიმე პროგრამის მოხმარებას, აიწყებს მუშაობას თქვენ სასურველ დაყენებულ დროზე. როდესაც გვექნება თამაშები ჩართული, ან თუნდაც რაიმე საედითო პროგრამა, ან ნებისმიერი რამ, მაგ შემთხვევაში იქნება გათიშული და როდესაც მივანიჭებთ ჩვენ შესაბამის დღის მონაკვეთს, იმ მონაკვეთში ჩაირთვება ანტივირუსი და გააკეთებთ სისტემურ სკანირებას ფაილებზე. მალევე იგრძნობთ შედეგს, თუ როგორ გაიშვებს თქვენი კომპიუტერი. ერთ-ერთი მიზეზი, რომაც შეიძლება ჭედავდეს თქვენი თამაშები, ან გქონდეთ FPS დროპები, არის ტასკბარში არსებული არასასურველი ფაილები, რომელიც არის სისტემურად გაშვებული და თქვენს რამს უბრალოდ ტვირთავს და არანაირ სარგებელს არ აძლევს. მადლობა ყურადღებისთვის და რასაც ვერ გაიგებთ კიდე დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გიპასუხებთ.